თავად გამარილებთან ერთად ის გამოცხადოთ იმის შესახებ, რომ ჩვენ შორის შეგასწავლეთ საუბარი და თავდაპირველად იდეა იმ თავი ხომ ჩვენ პრესელი შემდეგ შეგვიძლია დაგვიწყოთ კითხვებად ეს უფრო გაინტერესებს ტექსტი. ჩვენი განცხადება არის შემდეგი, რომ ყოველდღიურად ადამიანებს ყოველდღიურად უწევს სიძულვილი განმკლავება და ეს ჩაგვრის გარემო ძალადობრივად ძალავს არამხოლოდ ჩვენს შესახებ საუბარს, არამედ განცდილი ძალადობის შესახებ საუბარს. ამიტომ სწორედ ამიტომ გამოჩნდა განსაკუთრებით კირმეული თავდაპირველად სპეციალურ განთავსებული ეს კომპლექსური შინაარსის წერილი, რომელიც ასევე ვისაუბრებთ იმაზე, რომ საქართველოში სიძულვილის ენა ეს არის სოციალური შუბლის გავრცელების ერთ-ერთი ყველაზე ხშირად გამოყენებული წყარო და ის ძალიან დიდ კილოს აფერმებს ყველა ადამიანს და შევხვდებით ასევე იმაზე, რომ სიძულვილის ენას ან ბიოტექნოლოგიას ის ქართულად სიცოცხლეში ადგილი არ უნდა ჰქონდეს. ასევე ჩვენ შევხვდებით იმაზე, რომ რადგან ყველაზე მეტად ხელდაბოლა ეს პრობლემა ქალაქთან კამერის ინიციატივით ის შეეწყდება გამართოს საქველმოქმედო კონცერტი. სავარაუდოდ ეს იქნება 2014 წლის 11 ოქტომბერს და ის მიეძღვნება ჰომოფობიის მსხვერპლებს, ასევე ყველანაირი ძალადობის მსხვერპლებს. მისი სურვილია, რომ ამ კონცერტში მონაწილეობა მიიღოს არამხოლოდ მან, არამედ სხვა ქართველმა შემსრულებლებმაც და მიღებული შემოსავალი კიდევ გადაეცხოს სხვადასხვა თავშესაფრებს, რომლებიც საქართველოში არსებობს, რომ ძალადობის მსხვერპლი ადამიანებისთვის იქნება ეს ქალები თუ სხვა სოციალური ჯგუფები. პირველი რიგში მინდა მაჯობა ინიციატივით და საკმაოდ ამაღლებული მოვიდეოდი ამ ფაქტში, რომ უცნობია რომ ადამიანებს მიგონოთ ეს სურვილი მანამდეც მქონდა, უბრალოდ რაღაც ელემენტარულად ეს მაკავებს და ეს მომენტი, რომ არ ვიცოდი როგორ შეგხვდებოდნენ აქ ახალგაზრდები იმ წერილის მერე, რა თქმა უნდა ეს შაშანდელი პოსტი იყო ჩემი ტკივილი და ესე ვთქვათ ძალიან მაღალ ემოციურ ფონზე შექმნილი უკვე ეს ჩემი ერთგვარად ცხოვრებისეული გაბატილიც იყო. რა თქმა უნდა, ხოლმე ძალიან მალე ამბის შემდეგ რაღაც ნობიერად ეს ყველაფერი იმას და ჩემმა ოჯახმაც და ძალიან მალე ბოდიშიც მოვიხატე მე ამ საკითხზე, იმიტომ რომ ამ პერიოდში მიიღო გუზაში მომდარებელ ცენტრიდან გავსე და ზუსტად არ ვიცოდით კიდევ რა ხდებოდა თბილისში. სამწუხაროდ მედიას, ქართულ მედიას ჩვევი რაღაც აუზის პილოტ გადაქცევა, რაღაც ძალიან ისეთი ანტირეკლამური ისენი იყო, მახსოვს გამოხდომები, რომ ეს უნდა იყოს რაღაც თეატრალიზებული პარადი და ნუ რაღაც იმის ფონზე, რომ ვთქვათ იქ ეს სალათები ჩვენი დაიღუპნენ და რაღაც ამ დროს თუმცა საუბარი ყოფილა რაღაც შვიდ მომარე აქციაზე. ყველანაირად მორალურად მე მომინდა, რომ გამეკეთებინა ეს იყო პირადად ჩემი ინიციატივა და პირადად ჩემი იდეა საქველმოქმედო კონცერტი. ახლა რა თქმა უნდა შემეძლო გამეკეთებინა სოლო კონცერტი, რაღაც 3-4 არია ეს ორკესტრო ნაწილი და ნუ რაღაც სიტყვაზე როგორც უცხოში იყო ახლა უმაღლესი შოუ, რაღაც ჩამეტრებოდა რომ კონცერტი მიიღეს და ნუ მე დაიწყებოდა კიდე სპეკულირება მაი მოვალეობა მოიხადა და რაღაც არ ამალებელი ადამიანების მოვალეობას. მინდა ვთქვა, რომ ეს არ მინდა იყოს მხოლოდ ჩემი კონცერტი. მინდა, რომ ამ კონცერტით ელემენტარულად შემოვიერთო ის ადამიანები, ვისაც საქართველოში, არამხოლოდ საქართველოში, ზოგიერთი შეესწივა აი ამ ძალადობის ამბავზე. ის ჯერ პირველ რიგში ისაც მოხდა შარშან და ისაც ხდება ყოველდღიურად ჩვენს გარშემო და ელემენტარულად თავი მოვალე ჩავთვალე და მე ვიდით ეს არამხოლოდ რა თქმა უნდა საქართველოში ყველაზე მეტად ეს უმცირესობებისადმი ძალადობა დგას წინ და პირველ რიგში, მაგრამ ასევე ყოველდღიურად ხვდებით სხვადასხვა ძალადობებს, თუნდაც ქალების მიმართ, ზოგჯერ ოჯახის მხრიდან, მეუღლის მხრიდან ხვდებით ძალადობებს ადამიანებზე, რომლებიც თქვათ
ჩვენსავით არ დამოიღურებიან მამაკაცებს გულის მოძობს აქვს გრძელი თმაზობს უკეთია საყურეს ოქსაცია რაღაც ეტაპაჟური დასაცმელი და ის ხდება მსხვერპლი და ხშირად ალკოჰოლის გავლენით მქონე ახალგაზრდების გამოდებით რაღაც გამოდიან რესტორნიდან და საბავშვს ეძებენ რომ აი რაღაცა ვიზე რაღაცნაირად ვინ გააშაყირონ და ვინ დაამცირონ და თუ რაღაც ასეთ შემთხვევაში მოხდა მარცინ ესეთი ადამიანი ასეთ ბრალებში შანს არ უშვებენ რათა ეს ბევრმა ჩემმა ახლობელმაც მითხრა და ბევრმა უცხოელმა მეგობარმაც რომელიც თქვა თქვენის განმავლობაში ისვენებდა საქართველოში და თქვა რაღაც არ დამოიღუებოდა როგორც ტიპიური ქართველი მამაკაცი და მას პრობლემები ჰქონდა რთული მენტალიტეტი და ჩვენ რო ვიკითხავთ გრუზინული მომენტები აქვს რა ის მოჭიდავეა და აი ეგეც მოჭიდავეებისა და ძალიან ისეთ დამკმელების წრეშია გაზრდილი და ეს მენტალიტეტი აქვს მაგრამ ცოტა შორის რაც ერთად ვარდა რაც შემეულია ცოტა ელემენტალურად ეგულია ეს მენტალიტეტი და ეს შეიძლება მაგრამ მაინც რა თქმა უნდა აქვს ეს ქართული რაღაც ესეთი მორწმუნეა ძალიან და აი ეგეც რაღაც თავის პრინციპებისკენ უბიძგებს აქვს რაღაც მამაობებთან ურთიერთობა და ისინიც რაღაც თქვათ იდეებს აწვდიან და ასე შემდეგ ძალიან ძელი თემაა. საპატრიარქოს მხრიდან, როდესაც ეს ამბები ატყდა ჩემს მიმართ, მაშინ არანაირი გამოხმაურებები არ ყოფილა და სამწუხაროდ, რა ვიცი, უფრო მეტად ხდება ხოლმე, რომ რაღაც ამ ბოლო დროს სასულიერო პირები უფრო რაღაც გამღვივებლად მოგვევლინებიან, რომ არ დაუშვათ, ეს ელემენტარულად გავილაშქროთ ამის წინაამდე, ეს ყველანაირად ეპისტოლეებში რომ ეს არ შეიძლება, ეს იკრძალება და ელემენტარულად იმ ადამიანების დაცვა და ის თუ თქვა რა გზით წავიდნენ ეს ადამიანები და როგორი ცხოვრობენ, შვიდა და რაღაც ამაზე ცოტა ნაკლებად არის საუბარი და არ დაუშვათ და წინამდგეთ და ეს ისე ამითი მე მგონი ცოტა არ იყოს რა ვიცი ხა პირადად მე რაც ის ქონდა კონფლიქტი კი არა ესე თქვა ექსცესი ავსტრალიაში საპატრიარქო რატომღაც არ გამოსულა და თავის აზრი არ დაუფიქსირებია არანაირად და